საუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ გადაცემას და როგორც მოგახსენეთ, დღეს გადაცემის ორივე ნაწილში შემოვიფარგლებით თქო დისტანციური ჩართვით და გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარს წარმოგიდგენ სპორტული ჟურნალისტი და კომენტატორი ბატონი ამირან შაიშმელაშვილი გვერდება, რომელსაც მივესალმები აქვე. გამარჯობა ამირან, როგორ ხარ? გამარჯობა ნანა, მოგესალმები მეც, მადლობა მოწვევისთვის, თავად როგორ ხარ? მადლობა. როგორი ძალიან კარგი განწყობით ვარ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, იქ სადაც აი ახლა იმყოფები, გაცილებით უკეთესია და მით უფრო ისეთი მატჩის მოლოდინში, ხო? ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო დაგვითმე და მოკეთ გაიზიარეთ თქვენი წილი პასუხისმგებლობა, მონაწილეობ გადაცემაში და თქვენს ემოციებს გაგვიზიარებთ, თუმცა ალბათ ბევრი ადამიანი უარს არიტყოდა იყოს თქვენთან ერთად, ხო? და უშუალოდ ტრიბუნებიდან ადევნოს თვალყური აი ამ მატჩებს, მან ხო სულ სხვა ატმოსფეროა და სულ სხვა განზომილება. სად იმყოფები მითხარი? Ახლა ვიმყოფები მაკედონიის დედაქალაქში, სკოპიეში, ცენტრალურ მოედანზე, სადაც არის შემიძლია გაჩვენოთ ალექსანდრე მაკედონელის მონუმენტიც და საკმაოდ ლამაზი ისეთი კულტურული, ისტორიული ქალაქი არის, ისტორიული არქიტექტურული ძეგლებით არის შემოფარგლული და მოკლედ საკმაოდ კარგი ადგილია. ჩემს უკან საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებიც არიან, ოდნავ გამასწრეს, მაგრამ საიდუმლოდ ნათვალიერებენ მოკლედ აი ამ ძალიან მცირე თავისუფალ დროში, რომელიც აქვთ მარჩისთვის მოსამზადებელ პერიოდში და ეცნობიან ასე ვთქვათ კულტურულ ატრაქციონებს, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება ნახოთ სკოპიეში. მოკლედ ძალიან კარგი ადგილია და ტურისტებსაც გაუწევ რეკომენდაციას არ ჩამოსვლის. ამირან, მეორე პროფესიის დამატებასაც ხომ არ გეგმავთ? გიდობა მოგიხდებოდა? არ ვიცი, ვიფიქრებ, ნახოთ მომავალში რა და როგორ იქნება. სპორტთან დაკავშირებულ გიდობას ალბათ შევითავსებ. რატომაც არა, რა შეგვიშლის ხალხს, ხო როცა სურვილია. მოკლედ, ფეხბურთი რომ საქართველოში ძალიან უყვართ, აი ამაზე ვთანხმდებით, ხო? ფეხბურთის სიყვარულმა განაპირობა ის, რომ ბრძანდები სპორტული ჟურნალისტი და კომენტატორი და არ ხარ პირობითად სხვა პროფესიის წარმომადგენელი. მოდი, თქვენზე მიამბე ძალიან მოკლედ, როდის და ვინ დაგაინტერესა სპორტით? ვინ შეიტანა ეს უდიდესი წვლილი? სწორედ ბავშვობიდან ძალიან აქტიურად ვიყავი ჩართული სპორტში, ფეხბურთში, სხვადასხვა ჩემი დაიდაშვილის დათოს მისარგებლეს შემთხვევით მადლობას მოუწევი, რომელმაც ბავშვობიდან სადღაც 5-6 წლის ასაკიდან შეიძლება უფრო ადრეც კი ფეხბურთი დამაინტერესა, მოკლედ როგორც კი ასე ვთქვათ დამოუკიდებლად აზროვნება დავიწყე ფეხბურთის მისი დახმარებით შემოვიდა ჩემში. მე ნელ-ნელა უკვე ჩავერთე უშუალოდ ქართულ ფეხბურთში და ძალიან მცირე ასაკიდან 9-10 წლის ასაკიდან თითქმის დავდივარ საქართველოში სხვადასხვა სტადიონებზე, სხვადასხვა ქალაქებში და ნელ-ნელა ეს ყველაფერი უკვე რავიც გადაიზარდა საქართველოს ნაკრების სიყვარულში, ქართული ფეხბურთის სიყვარულში და ყოველთვის ვცდილობ, რომ როცა კი შესაძლებლობა მექნება, იქნება ეს საქართველოში ქვეყნის ფარგლებს მიღმა. ნებისმიერი სახსიესურს შემიძლია გავიღო იმისთვის, რომ საქართველოს ნაკრების და ქართული ფეხბურთის გვერდით ვიყვარულო. ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია ცხოვრებაში და რავიც ამის თქმა შემიძლია ჩემ დამოკიდებულებაზე ზოგადად ქართული ფეხბურთის მიმართ. ამირან, თუ კი გადავათვალიერებთ სოციალურ ქსელში თქვენს აქტივობებს, თითქმის არც ერთი პოსტი არ არის ისეთი, სადაც არ არის ასეთი მოწოდება ქართულ ფეხბურთს გაუმარჯოსო, ხო? აი მითხარი, რატო გიყვარს ქართული ფეხბურთი? ეს უბრალოდ ბავშვობასთან ასოცირდება და ბავშვობიდან გამოყოლილი სიყვარული და ემოციებია, თუ ეხლა ჩვენ გაგოხარა, ხო, ძალიან ჩვენმა ბიჭებმა ძალიან კარგი შედეგები გვაქვს და დარწმუნებულია უკეთესი გველოდება წინ, მაგრამ არ შეიძლება მხოლოდ არ გმხარეზე ვისაუბრეთ, ხო? არსებობენ ადამიანები, ვინც ქართულ ფეხბურთს აკრიტიკებს დღემდე და ბევრ პრობლემაზე საუბრობენ. მითხარი, რატო გიყვარს ასე ძალიან ქართული ფეხბურთი? პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ კრიტიკა აუცილებელი და საჭიროც არის ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე და ისეც ნებისმიერ გულშემატკივრის გადასახედიდან, ოღონდ კრიტიკას ჩემი აზრით უნდა გქონდეს გარკვეული ჩარჩო და გარკვეული ფარგლები. გულისხმობ იმას, რომ არ შეიძლება იმის გაკეთება, რაც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე სოციალურ ქსელში, ლანძღვა, პიროვნული შეურაცხყოფის მიყენება, კონკრეტული საფეხბურთო ნიუანსებიდან გამომდინარე ადამიანის მიმართ ასე ვთქვათ ძალიან არასწორი დამოკიდებულება. ფეხბურთელებზე მაქვს საუბარი, ქმელებზე და ყველას. კრიტიკა ყოველთვის მისაღებია, მაშინაც კი, როცა ყველაფერი კარგად მიდის, იმიტომ რომ შეიძლება ყველა აღარ იყოს საქმე კარგად და იმისთვის, რომ არ გადაუხვიოთ სწორი გზიდან, ამ დროსაც კი აუცილებელია კრიტიკა, ასე რომ მეც მეთანხმები ამოსაზრებას, თუმცა ყველაფერს ჩარჩო და ზომიერების ფარგლები გააჩნია, რაც თავარია ობიექტური და ჯანსაღი უნდა იყოს კრიტიკა. რაც შეეხება ჩემს სიყვარულს, ალბათ ყველაფერი ემოციებიდან, ბავშვობის მოგონებებიდან გამომდინარეობს. ძალიან პატარა ასაკიდან, როგორც გითხარი ნანა, ძალიან პატარა ასაკიდანვე ჩავერთე აქტიურად ქართულ ფეხბურთში, სტადიონებზე დავდიოდი ძალიან მცირე ასაკიდან და იმდენი რამ დავაგროვე, ასე ვთქვათ,
გამოცდილების საქმიდანი რომ ნახე შეუძლებელია შემდეგ უკვე ამ ყველაფრის დავიწყება იმ ემოციების რომელიც უკავშირდება გამარჯვებას მარცხს თუნდაც მაკედონიაში ვიმყოფები სკოპიეში და არ შემიძლია რომ არ შევეხო იმ თემას ჩვენთვის ქართული ფეხბურთისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მატჩი რომელიც საერთოდ ბოლო 30 წლის განმავლობაში ქონია საქართველოს ნაკრებს ეს იყო სწორედ მაკედონიის წინააღმდეგ და იმ მატჩში სამწუხაროდ დავმარცხდით მაკედონიასთან და მაკედონიის ნაკრებმა ითამაშა ჩვენს ნაცვლად ევროპის ჩემპიონატზე და ხშირად გამოხმობენ ოცნება მოყარეს თქო ჩვენი სურვილები და ჩვენი მიზნები აისრულეს მათ თუმცა უნდა დავიბრუნოთ ხო ის რაც მოგვდაცეს კი უნდა დავიბრუნოთ და მეც და ჩემი ნაკრების აქ ჩამოსვლის მიზანიც სწორედ ეს არის რომ ავიღოთ რევანში და ავიც ვიძიოთ შური ასე ვთქვა იმ ძალიან ცუდი ღამის გამო რომელსაც 12 ნოემბერი ქვია და ძალიან შავლაკად რჩება ჩვენ საფეხბურთო ისტორიაში და რა ჩვენს გულებში ყველა გულშემატკივრის. ამირან, 10 წელი ნაკრებთან ერთად 42 საშინაო მატჩი და პირველად მაქვს აი ესეთი შესაძლებლობა საქართველოს ნაკრებთან ერთად გავემგზავრო რამოდენიმე მატჩი დავესწრო და მადლობაც კი გადავხადე მათ, ვინც ძალიან დიდი წვლილი ითამაშა ამ ყველაფერში. რომ თქვენი ეს კეთილი და კარგი სურვილი ასრულებულიყო. ახლა მითხარი, რაიმე განსხვავებას თუ პოულობ საშინაო მატჩების ემოციებსა და იმ მატჩების ემოციებს შორის, სადაც ბრძანდებოდი და რომელიც გელოდება კიდეც. ოდიშ ვერ გავი განსხვავება მკითხე საშინაო მატჩებსა და ხო. ამე განსხვავება არის. ზოგადად საქართველოს ნაკრების თითოეული მატჩი იქნება ეს ამხანაგური თამაში, საშინაო შეხვედრა, გასვლითი მატჩი განსაკუთრებულ ემოციებთან ასოცირდება და ჩემთვის პირადად საქართველოს ნაკრების თამაში არ იწყება თამაშის დღეს, ძალიან დიდი ხნით ადრე იწყება და იგეგმება ჩემს გონებაშიც, როგორც საქმიანი კუთხით, ისე პირადი კუთხით ყოველთვის გეგმავ ყველა აქტივობას და გუნება ყოველთვის არის გადართული ნაკრების მატჩის. კენ როცა ახლოვდება ეს მატჩი, ასე რომ ყველა მატჩის მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს, თუმცა ის რაც ბულგარეთში მოხდა, ალბათ ჩემს ცხოვრებაში, ჩემს საფეხბურთო ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ემოცია იყო, რადგან როცა უცხო ქვეყანაში პირველად ხარ ნაკრებთან ერთად და ასეთი ანგარიშით, ასეთი კარგი თამაშით ახერხებს შენი გუნდი გამარჯვებას, უბრუნდება წარმატების გზას, ეს კიდევ უფრო მეტი ემოცია იყო ჩემთვის და ზოგადად ფეხბურთელებიც ხშირად ამბობენ ხოლმე და მეთანხმები, რომ ემოციების სიტყვებით აღწერა ძალიან რთულია, თუმცა რაც ერთ-ერთი საუკეთესო ემოცია იყო ზოგადად რაც ცხოვრებაში მქონია უგარეთან გამარჯვება სტუმრად. და იმედია იგივე ემოცია მექნება მაკედონიაშიც. აუცილებლად დარწმუნებული ვარ, რომ იგივე იქნება იდენტური და მნიშვნელოვან სამქულასაც მოვიპოვებთ. ამირან, თქვენ თქვით, რომ ცირად რო გვაქვსო ხო რამოდენიმე საათი და ვიყენებთ იმისათვის, რომ დავათვალიეროთო ქალაქი და შემოგარენი და სილამაზეები, რომელიც გვაჩვენა და ახაც ვხედავ ხო რაღაც, მაგრამ მითხარი ახლა რა განწყობაა ნაკრებში? ხომ არ გადაიგავნენ მიჭები? არა, სხვათა შორის პირიქით ერთად გავატარეთ ძალიან დიდი დრო აეროპორტში თვითმფრინავში ვისაუბრეთ და რა ვიცი, ძალიან კარგი ატმოსფერო არის შექმნილი იქიდან გამომდინარე, რომ ამ გამარჯვებებმა, რომელიც მოიპოვეთ, თითქოს სხვა ინერცია და სხვა მუხტი შეძინა საქართველოს ნაკრებს. ფიზიკური კუთხით, რა თქმა უნდა, რთულია 10 დღეში 4 მატჩის ჩატარება, თუმცა სტარტი ისეთი ქონდა, აი ამ 50% ისე გავიარეთ, ასე ვთქვათ, ნახევარი ჩვენს მიერ ჩატარებული მატჩებისა, რომ ამან თითქოს რაღაც მეორეს უნთქვა გაუხსნა ბიჭებს და ეს იგრძნობა მათთან ურთიერთობის დროს, ძალიან მოტივირებულნი არიან და როგორც უკვე გითხარით, მაკედონია ჩვენს საფეხბურთო წარსულში, ჩრდილოეთ მაკედონია ერთ-ერთი ყველაზე ალბათ ყველაზე რთული მეტოქეც, ყველაზე წარე გამოცდილების მქონე მეტოქე არის და შესაბამისად ბიჭებს აქვთ ის განწყობა, რომ აიღონ რევანში და მოახერხონ გამარჯვება. განწყობის კუთხით ამაზე შემიძლია საუბარი. ფიზიკური კონდიციების მხრივ, რა ვიცი, ყველა ამ წყობში არის. ერთადერთი გიორგი წიტაიშვილს ჰქონდა ტრავმა, თუმცა მანაც დაიწყო ვარჯიში და შესაძლოა უკვე მხოლოდ შეხვედრაში ვიხილოთ კიდეც მოედანზე და იმედია ასეც იქნება. ამირან, 5-2-ის გამარჯვებასაც ალბათ არ ექნებოდა ხიბლი, თუკი ტრიბუნებს გულშემატკივრები არ დაამშვენებდნენ, ხო? მოდი გულშემატკივრების როლზე ვისაუბროთ. ამ თემაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, რადგანაც რაც მე ვნახე ბულგარეთში, რაზგრადში, ასეთი რამ არა თუ ქართულ ფეხბურთთან დაკავშირებით, ზოგადად უცხოეთშიც არ მინახავს. აი ბოლოს შეგვიძლია გავიხსენოთ ფრანკფურტის აინტრახტის მაგალითი, როცა ევროპის ლიგაზე კამპნოუ გაავსეს და ბარსელონას გულშემატკივრებზე მეტი იყვნენ, დაახლოებით ასეთი რამ მოხდა რაზგრადში, როცა
cartul sportiv scoma gebi, ძალიან მაგარი ადამიანები, რომელსაც ძალიან მინდა მადლობა გადაუხადო 10 წელიწადზე მეტია ეს რუსემატიორების გაერთიანება, ასე ვთქვათ, არსებობს და ყველგან ცდილობენ რომ იყვნენ საქართველოს ნაკრების გვერდი. წლების განმავლობაში ისინი გასვლით შეხვედრებზეც დადიოდნენ, თუმცა COVID პანდემიის გამო რამდენიმე წელი ეს ვერ მოახერხეს. თუმცა დღეს დაბრუნდნენ ისინი ნაკრებთან ერთად და იყვნენ თითქმის 100 ადამიანი, 100 ადამიანი მთელი ბულგარეთის წინააღმდეგ სტადიონზე იყო დაახლოებით 4000 გომაგი, აქედან 100 იყო მხოლოდ ქართველი, თუმცა ალბათ თქვენც გესმოდათ რეპორტაჟის დროს თუ რა ხდებოდა ტრიბუნაზე და გარკვეული პროცენტული რაოდენობა ჩვენს გამარჯვებაში, მე ვფიქრობ, რომ კომაგებმა შეიტანეს და არ ვიცი ამ ადამიანებს ეკუთვნით ყველაფერი კარგი თუ რაიმე შეიძლება რომ უსულოთ მათ. მაგრამ ალბათ გარკვეული არა, უდიდესი როლია და მნიშვნელობა აქვს ზოგადად გულშემატკივრებს და ეს საქართველოში არ ეშლებათ ხოლმე, მე ასე მგონია. ზოგადად გულშემატკივრების კულტურას როგორ მარჩის შემდეგ ეს რომ თავს ისე გზნობდით როგორც დინამო არენაზეო და ეს მე მგონი უკვე ყველაფერს ყველაფერზე მეტყოლებს. ამირან, ზოგადად ქართული გულშემატკივრების ეს რო ვთქვა ფენომენზე მითხარი. რამდენად განვითარებულია, როგორ ხედავ? ჩემთვის ძალიან სასიხარულოა ის ფაქტები, რაც ბოლო პერიოდში ხდება. გულისხმობ თუნდაც გიბრალტარის ნაკრებთან ჩატარებულ საშინაო შეხვედრას, როცა არც თუ ისე ძლიერი მეტოქის წინააღმდეგ, რომელშიც თითქმის დაგეგმილი სამი ქულა უნდა აგვეღო და ასეც მოხდა, 43000 გულშემატკივარი მოვიდა და მხოლოდ რაოდენობაზე არ არის საუბარი. აქ არის ხარის, თუ დააკვირდებით ფოტოებს, რომელიც არის ტრიბუნაზე გადაღებული, გულშემატკივარმა ნელ-ნელა უკვე ისწავლა ეგრეთ წოდებული ფან კულტურა. გულშემატკივარს უკვე აცვია თეთრი და წითელი მაისურები. ტრიბუნაზე უფრო ნაკლებად ისმის შეურაცხყოფელი შეძახილები და უფრო მეტია გამხნევება ფეხბურთელების მისამართით და ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი დაიძრა, იმიტომ რომ წლების წინ მე მახსოვს ძალიან ცუდი გულშემატკივრობა, ამასაც ვიტყვი, კი, სტადიონზე ხალხი დადიოდა, თუმცა არ აკეთებდა იმას, რაც არის ნამდვილი გულშემატკივრობა საყვარელი ნაკრების თუ გუნდის მიმართ. დღესდღეობით ეს ყველაფერი გაცილებით წინ მიიწევს, გაცილებით შეცვლილია და მე პირადად მიხარია ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა წარმატებასთანაც არის დაკავშირებული, თუმცა კარგი გულშემატკივარი მაშინ ხარ, როცა შედეგის მიუხედავად გულშემატკივრობ შენს საყვარელ გუნდს. ასე რომ მე პირადად ძალიან მახარებს ის ფაქტები, რაც ხდება გულშემატკივრის ზრდასთან ერთად. ზოგადად ჩვენც ვიზრდებით, ფეხბურთელებიც, მედიაც, კომაგებიც, ყველანი ადამიანები ვართ, ვიზრდებით, როგორც ვითარდება ქვეყანა, ისე ვითარდება გულშემატკივარიც და კარგია მოკლედ რომ ეს ევროპული ფან კულტურის ელემენტები ასე ვთქვათ საქართველოში შემოდის და იმედია ასეც გაგრძელდება. მოკლედ ეროვნული ლიგის კომენტატორი ბრძანდები ხო? მოდი ამ თემასაც შეეხე. რამდენი წელია კომენტატორი ხარ? ერთი წელი სრულდება, რაც უშუალოდ ეროვნული ლიგის კომენტირება ავიწყე და ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი საქმიანობა საერთოდ, რასაც ვაკეთებ, რა ვიცი, ძალიან მიყვარს. პირველი მატჩი შეიძლება გაიხსენო? პირველი შეხვედრა თუ სწორად მახსოვს, კი, ასეა. ზუსტად ერთი წლის წინ იყო დაახლოებით 11-12 ივნისს, დინამო თბილისი და სამტრედიას დაპირისპირება იყო, სამტრედიაში 2-0 მოიგო დინამო თბილისი. გასაგებია. და ერთ-ერთი ალბათ გამორჩეული მატჩი, არ ვიცი, შეიძლება ბოლო იყო, ვიდრე გაემგზავრებოდი, გახდა მე მგონი სამგურალი ბათუმის დინამო, სადაც ემოციებსაც ვერ მალავდი, ხო? კი, ნამდვილად ასე იყო. ჩემს ასე ვთქვა მცირე საკომენტატორო კარიერაში ჯერჯერობით ყველაზე მაგარი თამაში იყო, რომელზეც მიმუშავია თამაშ შემიძლია ვთქვა. და სამგურალი ამ შემთხვევაში, როცა საუბრობდი, რომ მცირე რაოდენობით ადამიანები მოკლედ ჩვენს კომაგებზე დაუპირისპირდა უშუალოდ ნაკრებს და ლამის სრულიად ქვეყანას, ამ შემთხვევაში სამგურალი ბათუმის დინამოს წინააღმდეგ, ხო, სრულიად? და ძალიან საინტერესო, მოკლედ დრამატული და კარგი მატჩი იყო სანახაობრივი თვალსაზრისით და ძალიან დიდი სიამოვნება. სამგურალის და გიორგი მიქაძის შექება მინდა ძალიან, იმიტომ რომ ეს ადამიანი ძალიან მაგრად მუშაობს. შედეგებსაც რომ გადახედოთ, 10 თამაშია წალტურო სამგურალს არ წაუგია, ბოლო 7-დან 6 მატჩი მოგებული აქვს და მოკლედ ძალიან კარგ ფეხბურთსაც თამაშობს. მე ყოველთვის მიყვარს ისეთი გუნდები, რომლებიც სეზონის წინ არ არიან აღიარებული ფავორიტებად, არ ითვლებიან მთავარ კანდიდატებად ჩემპიონობის მოგებისა, ჩემპიონატის მოგებისა, თუმცა ჩემპიონატის სვლის პერიოდში იქნება ეს დინამო თბილისი, დინამო ბათუმი, სხვა ესეთი აღიარებული ლიდერები ახერხებენ და ქულებს აკარგვინებენ, კარგ ფეხბურთს ეთამაშებიან და რაუც შემგან ქება და ქება წალტუბო სამგურალს და გიორგი მიქაძეს, რომელიც არის მთავარი შემოქმედი აი ამ
Ola, pisa la asta, vrei să amgurali, a nepus să ești în tavarijem. Tumca, pe hrbărci s-a interesat specificat și s-a risho, albat sust, și aici zăbaragat, stoneze, zlirat, mogovino, stat, zlieri, sustat. Da, se ti-a mâncat, nu-i gua, Sustat este aici pe multe schibli. Amitomaris are logicul sportiv. Rom, odată ce scoală pe rece, izleba, mohtes, arwak, lingers, fa sportiv, stumsa, veila se mai dați pe hburci, și guzliat, cum ai mișarom, odată pe rece, s-a zlebel. Amiran, mă gândesc, ingol de pe matci, s-a dat reun și gox, pactiura, ta s-a repita, omnișnul, o anesia, i se da strul de barogur, ce în gago, harep, sta și am cum rotis prunda, bica cartoloși. Și am brundebit at iunist, am brundebit sa cartoloși, imediat am ajuns și am de. Au celebat, ha, gora, dar și aici le baha. Și se romără pe burti, sad picrop, romos pe roșie, ik ne bodi. Aici le baha. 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 Aici Anu s-a dat sarunat, au idat bolos mai burtan mi-a dat. Oh, pe burti romi uitari, pe lagza pe burtan mi-a dat. Ce-mi tu s-a zis? Zalian Gargia, scoate și risc și at mamba v holmero, rog, ida pe burti ac, etil șobile, scodac, etil șobile, ba n-am dura dar ați gândit, da mi-ți asta titul, ce în tagan, ce mi-ta uit, vi-ți că prea gat clauda. Mă cait, Zalian Didi Madloba romi, au ce în tagan, tat Madloba e mișcis romi, se ghid obis, funcția ce i tau se da sa gond, care gata mă gudis mi-a semgonia, tu ki ce auci de bimok, eta moi sură. Da, gata, fali, revine, ki de vezi. Arheologiul muzeului, scoate și ori, am de nimic, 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 scoate și ori, am de Calakia, cu ecana, tu mi-ai imediat, cu ecana, cu alba, ce e nimic, drobe, bici, mi-ai dat ce e nimic, stau izdroze. Ei, bă, tu n-ați cana, scapă, ti le vezi, irde, bă, da, ce n-ți irde, bă, nu mi-aș nouă, ne-ai zis, am icula. Zalian, te-ai dimat, lobă, romi, au ce n-ai tanertat, cu cu ce m-ați eu rotragat, cu alba, și ori, dan, da, pe lobă, bici, tu cu esa cartoală și. Robi, da, grăși, da, bă. Tu ai zgadat, ce m-ați dat, cartul pe ecbuț, trobi. Asele, trobi, zalian, te-ai dimat, lobă, n-a homdis. Mă cățuri pe sotele, mă urăble voce, mist umari gahtat, sportul, jurnalisti, da, comentatorii, Amiran Shaishmilishuri, auzi le bătu nou surot, celim pe uriți armat, eba da vugul, șemat, urot tunda ciori, dan sa cartul se runul na crebs, la cei hebat, șem sat consortier toba, sa reclamă ce reșam gom gagrzel de bătagul, odet trobit.